მოგისალმებით PES Mobile-ის საზოგადოება. Ну, სანამ მთავარ ვიდეოზე გადავიდოდე, მინდა შეგახსენოთ, რომ 2000 კოინის ტურნირი გრძელდება. Სარეგისტრაციო პოსტი, ну, დევს ტურნირების ოფიციალურ ჯგუფში. Დრო გაქვთ დღეს 19 საათამდე, ну, 19 საათზე ეს პოსტი დაიხურება. Უკვე დაიწყე ID-ების მინიჭება, ну, აგერ, ну, 10 კაცი უკვე ვანიჭი ID და უკვე მაქვს, აი ნახავთ, ну, ფურცლებზე დაწერილი 10 მოთამაშის სახელი, რომელიც ჩავარდება დოლურაში და პირველი 64 მონაწილე, რომელიც ამოვა დოლურიდან, ის მიიღებს 2000 კოინში მონაწილეობას ტურნირში, მონაწილეობას. Ну, ძალიან მარტივია ტურნირების ოფიციალური ჯგუფი, იცით, რომელიც არის, ну, ერთი არის საქართველოსში. Ამის გარდა ტურნირების ოფიციალური ჯგუფი არასებოს, ანუ ხედავთ, აი ეს არის ქოვერი გილარგოვაძე აწერია. ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ საიტიდან, აი საიტი ნახეთ, ტურნირები G, აი ნახეთ საიტი ტურნირები G-დან. შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ საიტზე და ეს პოსტით აი აგერ დაგხდებათ და დარეგისტრირდეთ. ეს ვაფშე და ჩემს იმაში შევედი. Ну, ეს არის ჩემი ოფიციალური Facebook-ი, ნახეთ აი აგერ ტურნირები G, Geostream ტურნირები G. Ну, ყველაფერი ძალიან მარტივია, ვისაც რეგისტრაცია გინდა, დარეგისტრირდეთ და დღეს 20:00-ზე იქნება ძალიან ეს მაგარი სტრიმი. Კენჭი ცხრა 2000 კოინის. Ну, აგერ ეს დაწერილი ხალხი, ვინც დოლურაში მოხდება, რა თქმა უნდა, ყველა მოხდება დღეს კენჭი ცხრაზე. Მოდი ეხლა კი გავაგრძელოთ ვიდეო და ჩვენი დღევანდელი თემა არის, ვიდეოს ჩაწერის მიზანი არის, რომ მოდი განვიხილოთ ლიგები და საიდან დავიწყოთ? Მოდი დავიწყოთ 21-ე ლიგის სატურნირო მდგომარეობით. Ну, 22-ე ლიგის სატურნირო მდგომარეობა კი შემდეგნაირად გამოიყურება. Ну, ეს რა მოხდა? 200%-ზე, ну, ძალიან პატარავდება, ხო? Ну, პირველ ადგილზე არის Saba, აიო, ჩაპიჩა დზე, ალბათ კაპიკაძე. Ну, პირველზე არის Saba, მეორეზე გიორგე, მესამეზე თიტო კვარაცხელია, მეოთხეზე ნიკა, მეხუთეზე დათა და მეექვსეზე დანი. Ну, კარგად უძღვება დათა ცავა, შესანიშნავად უძღვება 21-ე ლიგას. Ну, რაც შეეხება ახლა გადავიდეთ მეხუთე პეტრიაშვილის ლიგაზე, რომელშიც სიტუაცია ძალიან კარგად არის და უღმესი მადლობა პეტრიაშვილს. ბექა კახაძე პირველ ადგილზეა ჩემთვის საინტერესო, ერეკლე სარიშვილი მეორეზე, იცონო თაინს ბრაო, გიორგი თევდორაშვილი მესამე ადგილზე, მაგრამ ეგ რახდება 21 თამაშია გამას და იმაც ცოტა, ლუკა ბურნაძე როგორც იქნა, როგორც იქნა, ამოკაჩა, ამოკაჩა, კარგია მეოთხე ადგილზე და ლუკა გილიგაშვილი მეხუთეზე. ჩვენი მე-11 ლიგის ადმინი ომარ მარშანიშვილი და საბა კუთელია მე-7 პოზიცია, ომარ მარშანიშვილი მე-6 პოზიცია. მოდი ეხლა გადავიდეთ ერთით რიგით ქვემოთ. საქართველოს უძლიერესი, უმაგრესი და ყველაზე უმაგრესი და ყველაზე უძლიერესი მოთამაშეების ლიგა, საქართველოს უმაღლესი ლიგა. Და უმაღლესი ლიგაში როგორც ლიდერს და საქართველოს პირველ PES Mobile-ის მოთამაშე შეეფერება ნიკა ნაკაშიძეს, არის კიდევ პირველ ადგილზე. ძალიან მახარებს ნიკას წარმატება, ну, ძალიან ყოველთვის ფორმაშია და ასე შემდეგ. ასევე კვირიკაძეების კლანის წარმომადგენელი ბატონი დაჩი, დღევანდელი სპინის სტრიმის სპონსორი არის Arwin. ძალიან მაგარია. მეორე ადგილზე არის ბატონი დაჩი კვირიკაძე. დაჩი სტაბილურობის აღამა ფრთოვანებელი პიროვნება ვარ მე. Saba სინათაშვილი იკავებს მესამე პოზიციას და ძალიან გახარებული ვარ Saba-ს წარმატებით, იმიტომ რომ ყოველთვის მე ვაღიარებ და ვიძახი, რომ წინა სეზონში რომ მოთამაშემ წარმატებას მიაღწევს, მეორე სეზონში უნდა გადააბას მესამეში, ну, იმას კი არ ვიტყვი, რომ წინა სეზონში რომ 4 ტიტული მოიგო, მე ახალშიც მე-4 ტიტული მოიგოს, მაგრამ წინა სეზონში რომ მოიგებ 2 ტიტულს და მეორე სეზონში რომ მოიგახვალ მე-12 ადგილზე, ეს რანგით უკან დაწევა. Ну, მიზეზები ვიცით, მაგრამ ეს ცხოვრება მიზეზობაა. თავის ბოლომდე მიზეს შედეგობრივი კავშირია ეს ცხოვრება. და მე-4 ადგილზე ჩემპიონთა ლიგის და უმაღლესი ლიგის წინა სეზონის ჩემპიონი ილია კვირიკაძე.
და მეხუთე ადგილზე არის დაჩი მამუჩარაშვილი, რომელიც უმაღლესი ლიგის ყველაზე პატარა წევრია და ამიტომ ყველაზე პატარა წევს ყველაზე მაგრათ მაგიტო გაუხარდა გუშინდელი რეალის წარმატება. მიულოცოთ დეჩის და მეექვსე ადგილზე არის sensation, ჩვენი ძმა და მეგობარი, ყველაზე უძლიერესი, ყველაზე ძლიერი და რაც თავარია PES Mobile-ში თავისი სტილის შემქმნელი მოთამაშე გოგიტა მუშკუდიანი. გოგიტა მუშკუდიანს ეკუთვნის ის რეკორდი, რომ სამჯერ ZZ მოიგო პიკში მყოფი უმაღლესელების უმაღლესი ლიგა. მე 7 ადგილზე გიუშა გოგიბერიძე, მე 8-ზე გორდულაძე, რომლის წარუმატებლობა მე ნამდვილად არ მიხარია, იმიტომ რომ ნუ ერთ-ერთი უძლიერესი მოთამაშეა ბატონი გიო გორდულაძე და გადავიდეთ მე 8 ლიგაზე, რომელსაც ადმინი გაექცა და ჩვენი უადმინესი პიროვნების გუგაშონიას ძმამ რამაზი შონიამ ჩაიბარა მერვე ლიგა, რომელიც ორ ლიგას კურირებს. შესანიშნავია და პირველ ადგილზე იტალიის ჩემპიონთა ლიგის ჩემპიონი, ჩვენი არაერთ გზის ლიგების ჩემპიონი ჯორჯიო გოგიტა არის. მიხარია გოგიტას წარმატება და ზოგადად როცა ვაკვირდები მოთამაშეებს და სეზონიდან სეზონამდე ვითარდებიან, სეზონიდან სეზონამდე წარმატებას აღწევენ, ეს ძალიან აღფრთოვანებული ვარ მე ამით. და მეორე ადგილზე არის კახანათიძე, რომელსაც როგორ ვთქვათ, ერთად მოდიოდნენ ეს და გიორგი შიუკაშვილი, მაგრამ გიორგი შიუკაშვილმა ძლიერ კონკურენციას ვერ გაუძლო, ცოტა პატარა ბიჭი აკეთ პატარა და ამიტომ დატოვა მერვე ლიგა და გადავიდა მე-17 ლიგაში გიორგი შიუკაშვილი. და კახანათიძე გავიდა არის მეორე ადგილზე, ნიკა ქობულოვი თხითი დღე მოცებს. ჩვენი ძმა და მეგობარი მე-4 ლიგის ადმინი მე-3 ადგილზე იმყოფება გუგავაზე, საუბარს არ მოვჩემ, იმიტომ რომ ვიტყვი რომ იმიტომ მე-3 ლიგელი იყო, მე მეორე ლიგაში იყო, ერთი ნაბიჯი დააკდა უმაღლესამდე, ასე უკან წავიდა, მოვიდა, გავიდა და მაინც აქ არის. შესანიშნავია თორნიკე მესხიმ, რა ვიცი, თავის ინიციატივით დატოვა მე-4 ლიგა, გადავიდა მერვეში, მაინც მე-5-ზეა. დათო კუწურაული ბოლო-ბოლო დაეშვა დედამიწაზე. ბოლო-ბოლო დარწმუნდა, რომ PES Mobile-ში არსებობენ მასზე ძლიერი მოთამაშეები. ბოლო-ბოლო დარწმუნდა, რომ მე-12 ლიგაში არ ყავდა ძლიერი კონკურენტები და იმიტომ გავიდა პირველ ადგილზე და ხედავთ რა შედეგიცა აქ მე-8 ლიგაში. დავით კუწურაული მე-6 ადგილზე, ჩემი ძმა და მეგობარი ლაივ ძმა კაცი გიორგი ხატიაშვილი მე-7 ადგილზეა. ლადო ვიცით, გავიდა არ ვიცით, რამაზი კიდე მე-10 ადგილზე ყოფილა. გადავიდეთ შემდეგ ლიგაზე. შემდეგი ლიგა გვაქვს საქართველოს მესამე ლიგა PES Mobile-ში. ეს არის ლუკას ჯორჯაძე პირველ ადგილზე არის და საინტერესოა ჩვენი გმირი ჩემპიონთა ლიგის ანტირეკორდსმენი, ორჯერ ჩემპიონთა ლიგაზე ნამყოფნი ბოლო ჩემპიონთა ლიგაზე და ქულის არამღები თორნიკე რეკორდსმენი, ანტირეკორდსმენი დუმბაძე იმყოფება მეორე ადგილზე. მესამე ადგილზე ძალიან კარგი პიროვნება იმყოფება გაგა გოგოჭური, თაზო სეიდოვი მე-4 ადგილზე და რუსლან ნამაზოვს ველოდები, რომ აი როგორია, რა შევადარებ ნამაზოვს, იცი რომ ჩემი მანქანა პოლო არის 1.6 მატორით, რო მიადგა ადგილდან მოწყდება და მე როაო ასე ქიჩერდება, ეგრეთია ნამაზოვი. მოიგებს მესამე ლიგას, ან 4-ში შევა, გადავა მეორეში, ჩარჩება, ჩამოვა უკან, მოიხოთება რაღაც ნამაზოვ, თუ უსმენ ამიდიოს, ცოტა რაღაცა მოიხოთე და არ გაჩერდე. ძალიან დიდი პერსპექტივა გაქვს. თედო ჩაბრაზე რა ველოდები, თედოს აღზევებას მეორე ლიგაში ასლას, მარა ლოდინში თმა გამითეთრდება. გადავიდეთ საქართველოს PES Mobile-ის სხვა ლიგაზე და ეს არის რანგით მე-7 ლიგა და რომლის არის ოთო ზურაბაშვილი ადმინი. ძალიან მაგარი ადმინია ოთო, რავი, ძალიან ბევრი ლიგების ადმინი იყო, ძალიან ვახარებს ეს პიროვნება, ასისტენტებიც დაუყე ასე შემდეგ და მოკლედ ძალიან გახარებული ვარ ოთოს მოღვაწეობით PES Mobile-ის ლიგებში. საქართველოს მე-7 ლიგის პირველ ადგილოსანი არის კობა მელქაძე, იმყოფება პირველ ადგილზე 59 ქულით. კობა კარგი ბიჭია, ნუ ჩვენთან დიდი ხანია არის, რავი, ადვინიც იყო, იქაც იყო, აქაც იყო და ძალიან კარგი. მოკლედ მე მოხარული ვარ ტურნირებში კობა მელქაძის ასპარეზობით და ჩვენი ზორბეგინიო, ჩვენი ზორბეგა, ჩვენი იორკის ფანი, ფეხმოტეხილი იორკის ფანი მეორე ადგილზე იმყოფება და ლევან ბელთაძე
გამოჩნდა, გამოჩნდა ცხრილში. Მესამე ადგილზე იმყოფება და ოჰ, კარგია. კარგია. გიორგი კოზმავა, რომელსაც ჩვენს YouTube-ზე ფეიკიც კი ყავს, იმყოფება მეოთხე ადგილზე და საბა ბაზერსკი ბაზერაშვილი მეხუთე ადგილზე და გიორგი ჩომახიძე, რომელიც ერთ-ერთი ლიგის ადმინია, იმყოფება მერვე ადგილზე. ჩომახ, რომელი ლიგის ადმინი ხარ? მე-12, ხო? ეხა კიდე გადავინაცვლოთ მეცხრე ლიგაზე. რამაზე შონიადან გადმოცემით, მეცხრე ლიგელებო, ინერტიულები ხართ და მინდა რომ ა მართლა მე-13 ტურია, მე-14 ტურია. ცოტა მოიხოდეთ, ორი სუ დაგშლით მე-13 მეცხრე ლიგელებო, სუ გაგაუქმებთ. ყველას ჩამოგართმევთ ერთი სეზონით ასპარეზობის უფლებას და დარჩებით ლიგის გარეშე და ცოტა დამანახეთ. ხვალან ზეგ უკვე მე-17 ტურზე უნდა იყოთ. ვсё. აგე სახალხოთ ვიდეოში გეუბნები. თუ არა და ჩათვალე ჩაილურ წყალს დალევს თქვენი ლიგა. ილია ძიგუა იმყოფება პირველ ადგილზე, ხათაშორის კარგი პიროვნებაა. თემო ბითიაშვილიც, ნუ აქ ყველა კარგი პიროვნებები ვართ, მაგრამ აი ჩემი ცნობიდან გამომდინარე ვიძახი. თემო ბითიაშვილი მეორე ადგილზე, გიორგი დვალიშვილი მესამეზე, ლუკა ლუქსონ, ჩანელაი ნანობაშვილი მეოთხე ადგილზე, საბა გოგოლი გოგოლიშვილი მეხუთე ადგილზე. მოგათ მეცხრე ლიგელებო, თქვენ უნდა აქ გააქტიურდეთ. მეოთხე ლიგის მე-13 სეზონი, ნიკა ქობულოვი ადმინი. აქ როგორც კი მოველოდით და ველოდი პირველ ადგილზე იმყოფება ბატონი ანრი აჭარსკი მელაძე, გაბუნია გიორგი მეგრელსკი იმყოფება მეორე ადგილზე 59 ქულით და აი გაბუც მე სიმპატიურება, ანრიც მე სიმპატიურება და რომ კითხონ, რომელმა გინდა რომ მოიგოს, ანრიმ თუ გაბუმ, რომელი უფრო იმსახურებს? ვერ ვიტყვი. მაიტა ფრე დაამთავრეთ და ურთიერთშეხვედრებში გააკვიეთ, ვინ გახდება ჩემპიონი. ორივე ძალიან კარგი ბიჭია, მამუკა ნაცლიშვილი ერთ-ერთი ლიგის ადმინია, კარგი ბიჭია და კარგად ასპარეზობს მეოთხე ლიგაში. კახაბერ ჩეკურიშვილი, ნუ სეზონებია სტაბილურად დგას. ეხლა კიდე მესამე ადგილზე იმყოფება. მეოთხე ლიგა განვიხილეთ, მოდით წავიციოთ საქართველოს მეორე ლიგა PES Mobile-ში. და მეორე ლიგის ადმინი გახლავთ ვინ არა და დავაშორე როგორც იქნა ბუბა და ალიკა და ალიკა გაზდანიანი იმყოფება და ხარძიანი თამაშობს ჰოკეის. მაგრამ ჰოკეი რა შუაშია? რა ვიცი. ნუ მოკლედ ხარძიანი ავა უმაღლესში უკან ჩამოვა. ეხლა ისევ ავა, მერე ისევ ჩამოუშვებენ. ავა ჩამოვა. ავა ჩა. მაიტა ხარძიანი არც აკახარ და არც იკახარ, ხო? ნუ რა ვიცი, ის ანეკდოტი როა რა, რეანიმაციაში კაცი რო წევს რა და საიქიოშიც რო გადავა სადღეგრძელო სამოს, აკაც რო გადმოვა და ეტყვიან კაცოთ გაჩერდი რა იქნებაო და მაცადეთ რეანიმაციაში წევარო და იქ პონტი არა, არც აკარის ხარძიანი და არც იკარის რა. რა ვიცი, ხარძიან რაღაცა ჩამოყალიბდი. ანაკ დარჩი, ანეკ დარჩი. Ну, როგორც იქნა ბატონი გურსკი, გური დოროკაშვილი, დოროკაშვილი ამგონი და დოროკაშვილი არა, დოროკაშვილი. როგორც იქნა მეორე ადგილზე და მეღირსება გურის უმაღლესი ლიგელობა, კანდელაკი აუცილებლად უნდა ავიდეს უმაღლეს ლიგაში, თორე ჩათვალე მაგას პეტრიაშვილთან მეხუთე ლიგაში, მაგას და პეტრიაშვილს მეხუთე ლიგაში გაუშვებ და პატა ნადირსკი ნადირაძე. იმყოფება მეოთხე ადგილზე, ვანადესაც აქვს შანსი რომ აბრუნდეს, უბრალოდ ავიდეს და გახდეს საქართველოს უმაღლესი ლიგის წევრი და უმაღლესი ბუმბერაზი ფეხბურთელი ისე მოთამაშეებს აუბას მხარი. მე-16 ლიგა, It's Tono Time ლიგა. ნიკა ყურაშვილი პირველ ადგილზე, გიორგი ცავა მე-21 ლიგის ადგილი მეორე ადგილზე, ვაჩე გავაშელი ეს ბიჭი მაგრამ სიმპატიურია მე-3 ადგილზე და ნიკა მე-4 ადგილზე. ეს იყო მე-16 ლიგა. მოდი ერთით წინ წავიციოთ და მე-20 ლიგაზე გადავიდეთ. მე-20 ლიგაზე ლუკა ბეგდარაშვილიო პირველ ადგილზეა, ირაკლი მალვენიშვილი მეორეზე, ირაკლი დავითაშვილი მესამეზე. მე-4-ზე ლუკა. Ну, კარგი არის. ბიჭო, ეს ლუკა-ლუკაებს და გიო-გიოებს და ნიკა-ნიკაებს და ლაშა-ლაშეს. Ну, იცეთ, ბიჭებო, ხო თქვენი სახელი გვარი რომ მეთქო პროხო გაასწორებ და ე. მე-19 ლიგა. აი, კიდე თქვენს ადმინს ხარ სახელი გვარები ჩაწეროს რა. Ну, ჩატში გეწეროთ ნიკა-ნიკა, მაგრამ სახელი გვარი რა, ცხინეში ჯობია. იური მომლაძე, ну, არა ერთ გზის ლიგებ გამოცვლილი კაცი. იურსკი, იურ რა, გუშინ ლელიანში ვიყავი და რო გავიარე ხელი დაგიქნია იური. მეორე ადგილზეა იური მე მომლაძე, პირველაზე მიშკა
ადამია ნიკაკო ვარაცხელია და ცოტნე ვა ჩა ვა ნუ ცოტნე არის მეოთხეზე და მეხუთეზე დიეგო ჩანია. Ну, ცოტა გვარებში ვიჭედები. Ехла კიდე ერთით კიდე წინ წავიციათ და მე 17 ლიგაზე გადავიდეთ. მე 17 ლიგაზე ათუკამელაძე, ლაშა შენგელია, ნიკა ზურაბაშვილი და გიორგი შიოკაშვილი შესული არა მეოთხე ადგილზე დაასვით კაც. მე 15 ლიგა. მე 15 ლიგაში ჯონი შოშიაშვილი გადაწოდებული გამბითა YouTube-ზე აღმოჩენილი კაცი და ზოგადად მე-15 ლიგაში ყველა YouTube-ზე აღმოჩენილი ხალხი არიან და საოცრად ასპარეზობენ მე-15 ლიგელები. აი ნუ ახლა ხედავთ ფოტოში ჯონი შოშიაშვილი, დაჩი ჩიტრეკაშვილი, მახო ბენეტიშვილი, საბა ცხოვრებაშვილი, ლაშა არდზენაძე, დათო ოდიკაძე. ნუ საოცარი ატმოსფეროა მე-15 It's on time ლიგაში. ეხლა გადავიდეთ მე-15-ს ერთით აუცდეთ. ეს უკვე მე-6 ლიგა. მე-6 ლიგა რაო? პრო ლიგა კი არა. პრო ევოლუციონ საქერ. ევოლუციონ იქნება. შორშაძე ანრი პირველზეა, ნაროუშვილი მეორეზე, რომანაძე მესამეზე, ლუკა ოკენაშვილი მეოთხეზე, მეხუთეზე გოგრაჭაძე, მეექვსეზე ლევონ ალხიძე. ნუ სპეციფიკური ლიგა. ირაკლი კაკულია ყავს ძალიან მაგარი ადმინი და ადგილები შესაბამისია. მე-12 ლიგა. მე-12 ლიგაზე ლადო დავითაძეა პირველზე, ანრი სინცაძე მეორეზე, ლუკა მარუაშვილი მესამეზე, ნიკა ჩიკვილაძე მეოთხეზე. ძალიან ბევრი ვარ გაგვიგზელდეს, მოდი ცოტა უცოდ ჩქარჩქარა გავიაროთ. მე-12 ლიგა და მე-11 ლიგა. საბა პეტრიაშვილი პირველზეა, სანდრო გეცაძე მეორეზე, სულო ლაზიშვილი მესამეზე, გიორგი ფურცელაძე მეოთხეზე, რამაზ გორგაძე მეხუთეზე. და вообще და მეათე ლიგა იყო. Ну, არ ვიცი, ახლა ლუკა ლომინაშვილი, შენ ჩემი ერთ-ერთი აქტიური ადმინი ხარ და ეს მეორეჯერ გაუკეთე ამ მოთამაშეებს, რომ მეათე ლიგა არა ყავს დამატებული, ერთხელ და სამუდამოდ დაამატე რა იქნება, ხო ცხრილზე? რომ აი ხა მეათე ლიგელები დამეჩაგრნენ, დო. Ну, ара. Моклет. ეს იყო ლიგების განხილვა და დღეს 20 საათზე იქნება უდიდესი კენჭისხრები. ჩემპიონთა ლიგის კენჭისხრა იქნება, ევროპა ლიგის კენჭისხრა იქნება. ჩვენი სტრიმის სპონსორია, ვიდეო სპონსორია Arvin. იქნება კონფერენს ლიგის კენჭისხრა და ასევე იქნება 2000 კოინის ჩემპიონატის კენჭისხრა, სადაც შეიძლება 64 მონაწილე. ვიცით, ბევრია 64 მონაწილე, მაგრამ ჩვენ მუშაობთ მასაზე და არა ერთეულებზე. ვიცით, რომ ერთეულები ჩემპიონები ხართ, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ საქართველოში რახან პირველები ვართ, ყველასე მივცეთ შანსი, რომ მიიღონ მონაწილეობა. პირველ რიგში გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და ბევრი გულები გაგვისმამეთ კომენტარებში. უღრმესი მადლობა ყველას. გაიხარეთ.